მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მორიგი ვიდეოს, რომელშიც საუბარი გვექნება გადაცემათა კოლოფში ზეთის შეცვლასთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში შევეხებით მხოლოდ 6 HP კოლოფებს, როგორიც არის 6 HP 19, 6 HP 26, 28 და ასე შემდეგ, რომლებიც ძირითადად გვხვდება BMW-ზე, თუმცა სხვა მწარმოებლებიც იყენებდნენ ამ ZF-ის კოლოფებს თავის ავტომობილებში. ყველაზე პირველი და მთავარი რაც უნდა ვიცოდეთ ამ კოლოფების შესახებ არის ის, რომ ყველა კოლოფს, აბსოლუტურად ყველა 6 HP კოლოფს აწერია ზედ რომ ზეთი არ იცვლება ამ გადაცემათა კოლოფში და არის lifetime, ანუ სამუდამო. რაც რეალობას არ შეესაბამება, მე ნამდვილად ვერ გეტყვით, რატო გადაწყვიტა BMW-მ რომ თავის ავტომობილებზე ესეთი რამე დაეწერა, თუმცა იგივე ZF-ის ოფიციალურ გვერდზე რომ შევამოწმოთ, ZF-ი გვაძლევს რეკომენდაციას, რომ ზეთი უნდა შეიცვალოს ამ კოლოფებში და უნდა შეიცვალოს თან მაქსიმუმ 100,000 კილომეტრზე. ყველას მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან და ზოგადად მსოფლიოს სხვა ადგილებშიც ამ გადაცემათა კოლოფებს ატარებენ 200-300,000 კილომეტრს ისე რომ ზეთს არ ცვლიან და მერე უკვე იწყება პრობლემები, როგორც მაგალითად ამ ავტომობილს აქვს დაწყებული, როგორც არის გაცხელებულ მდგომარეობაში უკვე გადაცემის დაკარგვა, იგივე გახალასტოვება, სიჩქარის შესვლისას უფრო დიდხანს სიჩქარის ჭერა, მერე წარტყმა შესვლისას, მოკლედ საკმაოდ ბევრი პრობლემა ჩნდება დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ ზეთს ფიზიკურად თავის რესურსი გააჩნია და არ არსებობს სამყაროში ზეთი, რომელიც მთელი ცხოვრება იმუშავებს და 2010 წლიან მანქანას დღეს უკვე 2021 წელია, 11 წელი ზეთი იმუშავებს, ისე რომ არაფერი პრობლემა არ შეექმნას. შეუძლებელია უბრალოდ, ეს არ ვიცი, მარკეტინგული ხრიკი იყო თავის დროზე, რომ კოლოფი მალე გაფუჭებული იყო და მე ისევ სერვისისთვის მიგვეკითხებინა, რომ ახალი კოლოფი გვეყიდა, თუ არ ვიცი, რა ჩანაფიქრი იყო ამ ყველაფერში, თუმცა ფაქტია, რომ ზეთი უნდა შეიცვალოს, ფაქტია, რომ ზეთის შესაცვლელ კომპლექტებს BMW ყიდის თვითონ, ანუ BMW-ს თვითონ აქვს გასაყიდი გადაცემათა კოლოფის ზეთი, გასაყიდი აქვს კარტერი თავის ფილტრიანად, გასაყიდი აქვს რეზინების კომპლექტი და შტეკერის კომპლექტი, რომელიც ყველა ვარიანტში ზეთის შესვლასთან ერთად უნდა გამოიცვალოს, თუმცა აწერია, რომ ამაში ზეთი არ შეცვალოთ. არ ვიცი, ეს რა ნონსენსთან გვაქვს საქმე, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. რაც შეეხება ზეთის შეცვლას, აქ გვაქვს ესეთი საკითხი, რომ ზეთის მხოლოდ ანუ ესე ჩამოუშვით ჩავასხით მდგომარეობაში ვერ გამოცვლით. ერთი მთავარი ნიუანსი, რომ ავტომობილი უნდა იყოს აუცილებლად ცივი, მეორე მთავარი ნიუანსი, რომ ზეთის შეცვლის შემდგომ აუცილებლად უნდა გაუკეთდეს გადაცემათა კოლოფს ადაპტაცია რა პროგრამულად, რომ ახლიდან დაიწყოს ავტომობილმა დათვლა და ახლიდან დაიწყოს სოლენოიდების მიჩვევა იმ სიმძლავრის გადართვებზე, რაც მომხმარებელს და ავტომობილს სჭირდება, ანუ პირობითად თუ ზეთი არის რაღაც XC ბლანტის, ეს ზეთი გაედინება სოლენოიდში და საერთოდ სხვა წნევას ქმნის, იმიტომ რომ პირობითად არის თხელი და როცა ისხმევა ახალი ზეთი, იგივე წნევაზე სხვა რაოდენობის ზეთი გაედინება, ამიტომ აუცილებლად უნდა ადაპტირდეს ავტომობილი ახალ ზეთზე, ახალ მდგომარეობაზე და მხოლოდ ამის შემდეგ, ანუ ზეთის შეცვლიდან რაღაც პერიოდის მერე გამოჩნდება, რომ ავტომობილი რეალურად გასწორდა და რეალური პრობლემები მოექცნა. პლუს ამ ყველაფერს ერთი მთავარი ნიუანსი, რაც არის 6 HP კოლოფებს თვითონ შიგნეულობა, ანუ ფრიქციონების და კბილანების მხარე საკმაოდ ძლიერი აქვს. A little later. ძირითადად პრობლემები უჩნდებათ ხოლმე სოლენოიდებში და ტვინში, ანუ ქვედა ტვინს რასაც ვეძახით პლატას, რომელშიც ზეთი მოძრაობს და ისიც ზეთის გამოფუჭდება, იმიტომ რომ რაღაც პერიოდი ზეთს რომ არ ცვლით, ის იმდენი ნაგავს აგროვებს, რომ ანუ არხები იჭედება და უწვრილესი არხებია ტვინში იმისთვის, რომ სწორი წნევები შეიქმნას ყველა სისტემაში. და შესაბამისად, ანუ ეს ყველაფერი იწვევს საერთო ჯამში ბოლოს ავტომობილის წყობრიდან გამოსვლას. ასევე არის გავრცელებული ჩვენთან მითი, რომ ეგ ზეთი არ შეცვალო ძმაო, არ ჭირდება, რატო არ უნდა შეცვალო, არ ჭირდება, ეგ ცალკე საკითხია და პლუს ამ ყველაფერს, ანუ შენ ისედაც ქარხნული ზეთი გისხია, მაგაზე უკეთეს რას ჩაასხავ. ანუ ეს მაგაზე უკეთეს რას ჩაასხავ, არ ვიცი, როგორ შეიძლება 11 წლის 300,000 გარბენიანი ზეთი კარგი იყოს, ანუ რა ლოგიკით, რა პრინციპით გავიგეთ, რომ ქარხანაში ჩაასხეს, თუმცა რა ლოგიკით შეიძლება 11 წლის ზეთი იყოს კარგი და ახალი, თუნდაც იგივე ნებისმიერი BMW-ს ორიგინალი ან სხვა ალტერნატიული კარგი მწარმოებლის ზეთი იყოს ცუდი, ანუ მაგასაც ვერ ხვდები და ჩვენთან ეს აპრობირებული მეთოდია, რომ არა ძმაო, მაგას ზეთის შეცვალა რა თუნდა ეგ იმუშავებს კიდე, კაცო, ქარხნული გისხია.
არა, გარხნული გისხია არ ჭრის, იმიტომ რომ შესაძლებელია და სხვა გზა არ არის. არ შეცვლით და რეალურად ბევრად დიდ პრობლემასთან მივალთ. რაც შეეხება ზეთის შეცვლის პროცედურას, კიდევ ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი დეტალია ზეთის შეცვლის პროცედურაში, ამას უკვე კადრებში გაჩვენებთ რა დეტალებზეა საუბარი კონკრეტულად კოლოფზე. ამჟამად კი მინდა განახოთ ის დეტალები, რომლებიც იცვლება და რომელიც გადაცემათა კოლოფში ზეთის შეცვლის შემთხვევაში აუცილებლად უნდა გამოიცვალოს. ეს არის კარტერი, თავის ფილტრიანად, ანუ ჩაშენებული ფილტრი აქვს. იდეაში ამ ფილტრის მოხსნა და შეცვლა შესაძლებელია, თუმცა მაგას არავინ არ აკეთებს და ეს ცალკე ფილტრის შოვნაც ცალკე პრობლემას წარმოადგენს, ამიტომ იცვლება მთლიანად პადონიანად. ასევე არის სათვალეს ეძახიან ძირითადად აჭკებს, ეს რუსულად რო ვთქვათ. ეს არის მანჟეტი, რომელიც ტვინსა და გადაცემათა კოლოფს შორის დგას და ფიზიკურად ზეთის არხებია ამაში, ხოლო აქედან როცა ეს მანჟეტი დაღლილია, ასე ვთქვათ, დამჯდარია და უკვე წნევის კარგვას იწყებს, მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვეღარ მუშაობს, აპარებს ზეთის წნევას და გადაცემათა კოლოფში იწყება პრობლემები. ზოგი პრობლემა პირდაპირ თვალნათლივ ჩანს, ზოგ პრობლემას ნელ-ნელა უგრძნობთ და ნელ-ნელა ვამჩნევთ. ასევე არის რეზინები, რომლებიც ეს კონკრეტული არის ამ შემთხვევაში ორიგინალი და იდეაში არაორიგინალი არც მაქვს ნანახი, ანუ ეს არის რეზინები, რომლებიც აყენია ასევე ტვინსა და გადაცემათა კოლოფის არხებს შორის, რომელიც არის რეალურად დამაკავშირებელი რეზინი და ეს რეზინის თუ დამჯდარია და თან აუცილებლად დამჯდარია, ეხლა რომ მოვხსნი, გაჩვენებთ რა მდგომარეობაში იქნება თავისი რეზინები და რა მდგომარეობაშია ესენი. ანუ რა მხელა სხვაობა აქვს სიმაღლეში. ესეც თუ დამჯდარია, აქედანაც რა თქმა უნდა ზეთის წნევას კარგავს და კოლოფი შესაბამისად ვერ იმუშავებს გამართულად. სანამ გადავალთ შეცვლის პროცედურაზე, კიდე ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ავტომობილი აუცილებლად უნდა იყოს ცივ მდგომარეობაში, გადაცემათა კოლოფში ზეთი უნდა იყოს აუცილებლად ცივი, შესაბამისად ან დილით ადრიანად გაჩერებული, რომ საღამომდე გაცივებული იყო, ან საღამოს დატოვებული ავტომობილის სერვისში გამზადებული, იმით რომ დილით ზეთი შეიცვალოს. თბილ მდგომარეობაში ზეთის შეცვლა არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ზეთის გათბობასთან ერთად ზეთის რაოდენობა, ანუ სიმკვრივე იცვლება, შესაბამისად ზეთი გამთვარზე სხვა რაოდენობის არის, ცივზე სხვა რაოდენობის გვაჩვენებს და ამიტომ ყოველთვის შეცდომას დაუშვებთ ცხელზე თუ გადავწყვეტ ზეთის შეცვლას. აუცილებლად იცვლება ცივზე. ესეც დავიმახსოვროთ. ეხლა გადავიდეთ უკვე შეცვლის პროცედურაზე და თანდათან აგიცნით რასთან გვაქვს საქმე, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ყველაფერი სწორად შეიცვალოს და პრობლემები არ შეიქმნას გზაზე. როგორც უკვე ნახეთ, გადაცემათა კოლოფში ზეთი შეიცვალა, ასევე შეიცვალა რაზატკაში, გადაცემათა კოლოფში წავიდა დაახლოებით 3 ლიტრა და 800, ნუ 4 ლიტრამდე, რაზატკაში წავიდა 800 გრამამდე, რაც გასათვალისწინებელია ამ ზეთის შეცვლის შემთხვევაში, როგორც უკვე ვთქვი, აუცილებლად უნდა გაუკეთდეს პროგრამული ადაპტაცია, რომელზეც ახლა გადავალ და ამასაც აუცილებლად ნახავთ როგორ კეთდება და ასევე უნდა გაუკეთდეს რაზატკასაც თუ ზეთი იცვლება, აუცილებლად ზეთის რესეტი, ანუ ზეთის შეცვლის ინფორმაცია უნდა მიიღოს კომპიუტერმა, რომ მექანიზმი გადაამუშავოს და ფრიქციონები ახლიდან დასვას და ადაპტაციაც რესეტთან ერთად კეთდება, შესაბამისად, ანუ სრულიად ახლიდან იწყებს მანქანა სწავლას, თუ როგორ დავდივართ და იმის მიხედვით სრულიად ახლიდან ადაპტირდება გადაცემათა კოლოფი, შესაბამისად უკვე საერთოდ სხვა შეგრძნებები ექნება ამ ავტომობილის ტარებას და ნუ მაგას უკვე დღეს გავივლით და გავარკვევთ. დღეისთვის სულ ეს იყო.
ესე იგი ვიდეო ამით არ დამთავრებულა, მაგრამ სანამ ვიდეო გაგრძელდება და ნახავთ როგორ დასრულდა გადაცემათა კოლოფში ზეთის შეცვლის პროცესი, აუცილებლად დააპაუზეთ ახლა ეს ვიდეო, subscribe-ს დააჭირეთ, გვერდზე ზარის კნოპკასაც, ლაიქსაც, თუ რა თქმა უნდა მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, დაგვიკომენტარეთ ნებისმიერი რამ, რაც გაგიხარდება, დაჟე თქვენი თბილი სიტყვები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გვსიამოვნებს კომენტარებში რო გვიწერთ. ეხლა კი გადავიდეთ ვიდეოს გაგრძელებაზე. დააპაუზე? აბა სად არის დაპაუზება? subscribe-ი არ მოემატა? დააკვირდი? არ ჩანს. subscribe. კაი, მოკლედ. შევცვალეთ ზეთი, გავაკეთეთ ადაპტაცია, გავიარეთ და ნუ რა თქმა უნდა არ გამოვიდა ის რის იმედის ჰქონდა. ეს ჩემი ავტომობილია და ამ შემთხვევაში ეს ავტომობილი ვიყიდე 260,000 გარბენით და 260,000 გარბენზე არავის არ ჰქონდა ზეთი გამოცვლილი. ანეიტრალებდა კაკრას, იმიტომ რომ მე-5, მე-6 სიჩქარის ფრიქციონის პაკეტები იყო დამწვარი ფიზიკურად. იმის გამო რომ ზეთი არ იყო დროზე გამოცვლილი და გადახურებული იყო და ზეთი უკვე ვერანაირ ფუნქციას ვეღარ ასრულებდა. ამიტომ მომიწია ამ ავტომობილიდან კოლოფის ჩამოღება, გადაწყობა, გაკეთება და რეალურად გაცილებით მეტი თანხა დავხარჯე, ვიდრე თავის დროზე რომ ზეთი შეცვლილიყო ამ ავტომობილში. ეს პრობლემა რო არ დამდგარიყო, ძალიან მარტივი იყო, ზეთი შეგვეცვალა და აქამდე არ მივიდოდა. ამიტომ გაითვალისწინეთ, დროულად შეცვალეთ ავტომობილში ზეთი, დროულად შეცვალეთ გადაცემათა კოლოფში ზეთი, იმიტომ რომ ამ პრობლემით შეიძლება მიხვიდეთ იქამდე, რომ საერთოდ კოლოფი უკვე აღარც აღდგეს და შეცვლა მოგიწიოთ მთლიანად. დღეისთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, თვალს გვადევნებთ. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს, ძალიან ბევრი საინტერესო რამ გველოდება წინ. დროებით. Oh, let the dogs out. Let the dogs out.